და ალექსანდრე ფალავანდიშვილებს უწყება ვერის ბაღში მიუტანეს. უკანონო ფორმირების შექმნისა და მასში გაწევრიანების საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ახლა მათთან შეკითხვები აქვთ. Უწყება უნდა ჩაუბაროთ ვეძებთ პიროვნებას. იბარებთ გამოკითხვაზე. გურამ ფალავანდიშვილს და ალექსანდრესაც შვილს. Კარეთ. ალექსანდრე ორ პირს იბარებთ გამოკითხვაზე. Кей, ამეთავზია. Тбилиси Прайдის ჩატარების მოწინააღმდეგეები ვერის ბაღში დღეს კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ. დარიგების გასაფართოებლად ხელმოწერების შეგროვება დილიდან დაიწყეს. ვასაძეს და მის გუნდს კონკრეტული გეგმაც ჰქონდათ. Ამბობდნენ, რომ ლგბტ თემის წარმომადგენლებს მანიფესტაციის ჩატარების უფლებას არ მისცემენ და საჭიროების შემთხვევაში ძალისმიერ წინააღმდეგობას გაუწევენ. ჩვენ იმიტომაც ვიკრიბები და იმიტომაც დაუძახეთ კაცებს და ღონიერ ბიჭებს და და ველოდები ჩვენ თავრობისგან რომელიც ჰომოსექსუალის ნორმად გვიკანონებს რომელიც უკვე წლებია ეწევა სკოლებში ტელევიზიებში აი ამ პროპაგანდა სიბინძურის ვინც აწერს ეს ჰომოსექსუალიზმი იგივე ჩვენი პრემიერი იგივე ივანიშვილი მათგან ჩვენ ველით დაჭერებსაც დახვრეტებსაც და როგორც როდიონე ნიშვების ტყმასაც. ეს არის საზოგადოებრივი წესრიგის დამცველთა რაზმები და სხვა არაფერი. ვინც რა სპეკულაციები არ უნდა დაიწყოს სამსაკითხთან დაკავშირებით, ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ ბატონმა ლევან ვასაძემ ხაზგასმით განაცხადა, რომ ეს არის წესრიგის და სტაბილურობის დაცვის გარანტია, სხვა არაფერი. ვიდრე ეგრეთ წოდებული სახალხო რაზმები გეგმებს აწყობდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროში დახურული შეხვედრა შედგა. თბილისი პრაიდის ორგანიზატორები უწყებაში სახალხო დამცველთან ერთად მივიდნენ, თუმცა იქედან გარანტიების ნაცვლად რჩევით გამოვიდნენ. თავად არაფერი უთქვამთ, ომბუდსმენმა კითხვა, რომ გახარიას მოადგილეებმა მათ ღირსების მარშის მსვლელობის გაუქმება შესთავაზეს. და მათი მხრიდან გაკეთდა შეთავაზება, რომ არ ჩატარდეს პრაიდი, ვინაიდან ეს არის დაკავშირებული უსაფრთხოების სერიოზულ რისკებთან. გარკვეული ალბათ ლოგიკაც არსებობს იმაში, რომ შეიძლება უსაფრთხოების რისკებიდან გამომდინარე გარკვეული საკითხები იქნეს გათვალისწინებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არის ალბათ ამ ადამიანების გადასაწყვეტი გამართავენ თუ არა ამ ტიპის მარშს და მსვლელობას. ჩატარდება თუ არა თბილისი პრაიდის ფარგლებში ღირსების მარში, ეს ჯერ უცნობია. ლგბტ თემი დღეს დუმს, კვირეული კი ხვალიდან უნდა დაიწყოს. მათ პირობა აქვთ, რომ სამართალდამცველები დახურულ სივრცეში მათ უსაფრთხოებას დაიცავენ, ღიაში კი ვერა. დღის ბოლოს განცხადება გაავრცელა საპატრიარქომაც. დღეს უკვე ნათელია, რომ ეგრეთ წოდებული ლგბტ პრაიდის ჩატარებასთან დაკავშირებით საზოგადოებაში მღელვარება. ნათელია ისიც, რომ არაერთ ძალა სურს ჩვენთან არსებული ლგბტ მცირე ჯგუფი გამოიყენოს გარკვეული მიზნებისათვის. ამ მიზნებში კი პოლიტიკური ორიენტირებიც იკვეთება და ეკლესიის სახელის შელახვის სურვილიც. მოსალოდნელმა სცენარმა და მოვლენათა შესაძლო განვითარებამ დააფიქრა კანონმდებლებიც. ოპოზიცია გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის მცდელობაზე საუბრობს და ლგბტ თემის მოწინააღმდეგეების პოზიციაში რუსული პოლიტიკის ინტერესს ხედავს. ესენი არიან თავრობის მოკავშირეები და ფაქტობრივად თავრობას ჭირდებოდა ისინი ყოველთვის მაშინ, როდესაც ან ოპოზიციის წინააღმდეგ ხდებოდა მათი გამოყენება, ან რაღაც ისეთი მიზნების ასე ვთქვათ ასრულება უნდოდათ, რომლის გახმოვანება მათი მხრიდან არ იყო ამა თუ იმ მიზეზით ასე ვთქვათ დასაშვები. ჯგუფების შექმნა და თქვა, რომ ამ ცოდვილებს სადმე თუ ნახავს, მათ გაუსწორდებიან და მათზე იძალადებენ და შემდეგ დაანონსება იმისა, როგორ გაუწევენ წინააღმდეგობას პოლიციას. ეს არის პირდაპირ დარღვევა სამართლის კოდექსის. ამაზე არის საჭირო უმკაცრესი რეაგირება. არავის ეჭვი არ ეპარება, რომ მსგავსი ტიპის ორგანიზაციები და კომპანიები რუსეთში არის პირდაპირ მათ სპეცსამსახურებთან კავშირში. ეს ხელისგულზედებს და ამას არ უნდა არც მარჩიელობა და არც მკითხაობა. ეს არის ესე. გაჩენილი ბრალდებებისა და შეკითხების საპასუხოდ მთავრობის მეთაურმა დღეს კიდევ ერთხელ თქვა, რომ ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლება დაცულია. კანონის დარღვევაზე კი შესაბამისი რეაგირება იქნება. საქართველოში ყველა ადამიანის უფლება არის დაცული, ის გარანტირებულია კონსტიტუციით, შესაბამისი კანონმდებლობით, მათ შორის გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ ამავე დროს ჩვენ გვაქვს ვალდებულება ნებისმიერი მოქალაქის უსაფრთხოებაზე. ბოლო დღეების განმავლობაში, რაც ჩვენ ვიხილეთ,
კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები არიან მოწოდების სიმაღლეზე. ნებისმიერი ფორმის და ნებისმიერი სახის ძალადობა, ნებისმიერი ადამიანის მხრიდან ან ნებისმიერი ადამიანის მიმართ არის დაუშვებელი და ამას არასდროს არ დაუშვებს ქართული სახელმწიფო. ასევე არაფორმალური ბრჭყალებში რაზმების სტადია მოძრაობას ვერ შეეგუება ვერც ერთი თავმოყარი სახელმწიფო, მათ შორის ვერც ქართული სახელმწიფო და თუ კი იქნება მსგავსი მცდელობები, სტადია ამას მოყვება კანონის უკაცესი რეაგირება. Тбилиси прайди хвал унда дайцос да 23 ივნისამდე გაგრძელდეს. Итყვიან თუ არა უარს ლგბტ თემის წარმომადგენლები ღირსების მარშზე ჯერ უცნობია. Თუმცა დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ ლევან ვასაძემ შინაგან საქმეთა სამინისტროს პატივისცემის ნიშნად პატრულირების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო.